თუ ჩვენ შეგვინდა ვიყოთ ამ ქვეყნის მშენებლობის თანამონაწილე და ჩვენი წვლილი იყოს იმ უკეთესი რეალობის, რომელიც გვინდა ხვალ კონდეს, მაშინ აუცილებელია არჩევნებთან უფრო მეტი პროფესიული სამოქალაქო პასუხისმგებლობის და ამას ამავდროულად ემოციური კავშირი ჰქონდეს, რადგანაც ჩვენივე თავისუფალი არჩევანი გახლავთ ის თუ რა გვინდა ჩვენ. მეთუმეტეს რომ ადგილობრივი მმართველობის არჩევნები ეს არის სხვადასხვა თემში ნებისმიერ ტიპის სოფელში მცხოვრები ადამიანისთვის შესაძლებლობა ხვალინდელი დღე იყოს უკეთესი და ეს უკეთესი რა არის? რასაც ხედავთ და უყურებთ, ეს არის დასაქმების უფლების ადგილზე ქონის შესაძლებლობა. სწორედ ამ მხრივ ვფიქრობ, რომ თითოეულ მოქალაქეს შეუძლია განსაზღვროს თავიანთ თემში რა იქნება ის ვინ იქნება ის ადამიანი, ან ის ჯგუფი, ის პარტია, ის ხელისუფალი, ხო, ის სივრცე, რომელიც მისცემს მათ საშუალებას, რომ ადგილზე დაგეგმონ თავიანთი დასაქმება. აი, ადგილზე მყოფ თვითმმართველობას ვფიქრობ, რომ ყველაზე კარგი ბერკეტი, ხო, ყველაზე კარგი შესაძლებლობა აქვს, რომ მოქალაქეების ცხოვრება გახადოს უკეთესი და რაც მთავარია, ვფიქრობ, ისეთი ჯგუფი, ისეთი გუნდი, ისეთი პარტია ავირჩიოთ, რომელშიც ხედავთ, რომ აი გადაწყვეტილების მიმღებ უნარიანია. ამ ყველაფრის განხორციელება შეგვიძლია 2 ოქტომბერს არჩევნებზე, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე და რაც მთავარია, თქვენი ის დრო, თქვენი შენატანი უკეთესი მომავლისთვის, სწორედ ეს თარიღია, ეს დროა.